ისრაელში მცხოვრებ ქართველებს საგანგებო განცხადებით მიმართა დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა. მაია ფანჯიკიძის თქმით, ქვეყანაში შექმნილი ვითარების გათვალისწინებით ისრაელში საქართველოს საკონსულოში მოქმედებს ცხელი ხაზი. საქართველოს მოქალაქეებს საჭიროების შემთხვევაში 24 საათის განმავლობაში შეუძლიათ დაუკავშირდნენ საქართველოს წარმომადგენლობას ტელეფონის ნომერზე 972 526 91 90 92. მინისტრის ინფორმაციით, ხაზის სექტორში შექმნილი მძიმე მდგომარეობის გამო ისრაელის სამხრეთი და ცენტრალური რეგიონების ყველა დიდ დასახლებულ პუნქტში გახსნილია საზოგადოებრივი თავშესაფარი. სარაკეტო თავდასხმის შემთხვევაში საზოგადოებრივი თავშესაფრის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს. ამასთან საქართველოს საელჩო ისრაელში საკუთარ ვებგვერდზე აქვეყნებს ისრაელის შესაბამისი უწყებების მიერ გავრცელებულ ინსტრუქციებს. მასში მოყვანილია ის ძირითადი პრინციპები, რომლებიც მოქალაქეების მიერ უნდა იყოს დაცული სარაკეტო თავდასხმის შემთხვევაში. და საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად გვინდა მოუწოდოთ ყველა მხარეს, რომ დიალოგის და მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით გადაჭრან კონფლიქტი. არ არიან დაშავებულები საბედნიეროდ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საქართველოს საელჩოსთან ჩვენ გვაქვს მუდმივი კონტაქტი, არის გახსნილი ცხელი ხაზი, არის საელჩოს ვებგვერდზე ყველანაირი ინსტრუქცია საქართველოს მოქალაქეებისთვის და ამიტომ ყველას, ვინც არის რეგიონში, ვთხოვ, რომ ყურადღებით გაეცნონ ამ ინსტრუქციებს. Was used by